ელენე, გამარჯობა. ფეხბძი მეთხარ, ნიხარია. ეგერთი და სხვა მრავალი. პირველია? კი. ძალიან მიხარია. და მეუღლე? გიორგი. გიორგი. ბიჭი ხავთ თუ გოგო? გოგო. მოდი დავიწყოთ თქვენი ამბავი. ჯერ მომიყევით როგორ გაიცანით ერთმანეთი? ჩვენ გავიცანით ერთმანეთი დარბაზში. სავარჯიშო დარბაზში. კი. ვარჯიშობთ ორივე ჯანსაღი ცხოვრებას მიუყვებით. და ესა ერთ-ერთვა დარბაზში მე ვიყავი ერთჯერადად მისულით, ჩემი მეგობრები არიან იქ ტრენერები და ეს ვესტუმრე დარბაზს და იქ გიო გავიცანი, ესე პირველივე მისულით და ყველაფერი. შენ თან რა მოხდა? მე სხვათა შორის იმ დარბაზში დიდი ხანია ვარჯიშობდი, ანუ მსგავსი, ანუ ეგეც რამე აქ არ გამიკეთებიან, ესე ყველასთან არ მივდიოდი მარტივად რა თქვა რა. თან ჩემ მეგობრებთან ერთად ვარჯიშობდი და რო შემოვიდა ხან ახალი სახე რაღაც ეგრევე დააფიქსირე პირდაპირ რო გითხრას და მე ერთ ამ ფიქრობდი ხა მე კიდე ან მოვა ეს გოგო ან აღარ მოვათქო და იმ დღესვე ეგრევე მივედი რა ანუ და იმ ერთხელ მართლა ერთ მე სხვა დარბაზში ვარჯიშობდი და მაგარი ინტუიცია ერთხელ მისვლით მოვიდა მე ანუ რო გამოვალაპარაკეთ ნორმალური კომუნიკაცია შედგა რა ჩვენ შორის და მაგის მე დარბაზში აღარ მოსულა, მაგრამ მე სადაც ერთი კვირის მერე უკვე ინსტაგრამზე დავამატე. მე უკვე იქ მივწერ. კი, კი. იმიტომ რომ ჩემ მეგობარს იცნობდა და ესე მოვიდა, პირდაპირ ჩემთან კი არ მოვიდა. გვერდიდან პირველი რა გითხრა? კაი ფორმაში ხარო ახლა დარბაზში, გოგოსთვის ყველაზე კაი კომპლიმენტია. გაიპრანჯე, ხო? შევიფერე კი. შევიფერე. ელენე რო გავიცანი და აი პირველი დეიტი, მეორე დეიტი, ანუ ეგრე რო ერთი ორჯერ რო ნახეთ ერთმანეთი, ჩემს გარშემო ვისაც გავასწრობდი, ანუ ჯერ ოჯახის წევრების მალე გავაცანი, იმიტომ რომ მართლა ეგეთი ურთიერთობა წავივიდა თავიდანვე, რომ აი ეს არის მეთქი. სოციალური ქსელი. აბა რა ხდება? როგორ მოვიდა იდეა ან როგორ დაიწყეთ? თავიდან მე ვიყავი აქტიური ინიციატორიც, ხო, აი გიოს ძალიან რთული იყო, რომ აი ვიდეო გადაიღო ჩემთან. მე ძალიან შორს ვიყავით ერთმანეთთან, აი და ფოტოებსაც რო არდებს და აი ისე რა, აი საერთოდ რო არ ჭირდებოდეს თავის პროფესიას და თავის საქმიანობას, შეიძლება არც ესეთი ტელეფონი არ ქონოდა. აი ძალიან შორს არის ეს. ჩემ პირად გვერდზე რო გიოსთან ერთად დავდებ ფოტო, ვიდეო, ძალიან ისე აღფრთოვანება გამოიწვია ხალხში, რაღაც ძალიან დადებითი ემოციები წამოვიდა და გავაკეთეთ მე ბროკოლი გვერდი. ნახეთ, ხო დავიწყე. ხო კითხეთ. აი აქ არ მომინიშნავს ბროკოლი. რაც დაიწყე საუბარი, ფიქრობ, კომბოსტო არა, ბოლოკი არა, პრასი არა. იქსირო ბოსტანშია. ეს ბროკოლი ვერ გამიხსენებ ერაფრით. ბროკოლი. რატო ბროკოლი? ერთ-ერთი მიზეზი, ანუ ბევრი სხვადასხვა მიზეზია რა, სიმართლე გითხრა, მაგრამ ერთ-ერთი ეს ჯანსაღიც არის, აი ელენემ როგორც აღნიშნა დღემდე და რა ვიცი, სულ ეგრე ვიყავით რა, ანუ ვარჯიში ეს ჯანსაღი ყובה, სულ ვაკონტროლებთ, ამას ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების სტილი ვიყავით, ერთ-ერთი ეგეც არის. პლუს ღერადობითაც მოგვეწონა, ხო, და რაც სიმწვანეც რა, აი ყველაფერთან ასოცირდებით, ესე მგონიათ, თან თავიდან ყოველას ყურში ცუდად ხდება ხო ბროკოლი ფიქრობი და დღეს უკვე ყველასთვის ძალიან რაღაც კარგია. და თან ისიც არ მინდოდა, რომ აი ხშირად არის ხოლმე ეს ცუდია თქვა რა, მაგრამ უბრალოდ სახელების თარგმნელაც არ მინდოდა, რომ აი გიორგი და ელენე, მაგრამ რაღაცა მოვიფიქროთ მეთქი რა. ნახეთ ერთ რამეს, იცით ბროკოლს, ბროკოლი რატო დაერქვა? არა. არა. იყო ერთი ლამაზი ბოსტანი და ერთი ძალიან საყვარელი ქალი პატრონობდა, რგავდა, რგავდა და ყავდა ორი ძაღლი. ორი ძაღლი ყავდა და სადაც კომბოსტოები ქონდა დარგული, იქ მივიდა და ნახა, რომ ერთი კომბოსტო იყო ესეთი პატარა. თურმე ძაღლებს შემოუჭამიათ ფოთლები და ძაღლებს რა ქვიათ? ბროლია და კოლი. აი რასა. არიწოდი? არა, გესურვა მე. არა, ქვეყნა. რა? რა გი? ვარია, მეცნიერი, რომელმაც ეს ჯიში გამოიყვანა. ო, მართლა? აბატია, აბა კოლია და ბროლია. ნუ ერთი სიტყვით დაარასოდეს ეს ამბავი არ დაგამეწნევათ. ბროლია და კოლი. მოდი, ეხლა მომიყევით ეს ანძა და თქვენი ფერადოვნება. რა, ვინ მოიფიქრა? მე. ხო.
სქესის გაგების ცერემონიაც, ეს უკვე რაც ყველამ ვიცოდით, ეგეც აღარ გვინდა. და დავიწყეთ ფიქრი, რა შეიძლება გაგვეკეთებინა. და ეს ანძას განათება ვიფიქრეთ, რომ აი ეს ვარდისფერად თუ გავანათებით, ეს ეგი გოგო იქნებოდა თუ არა და ბიჭი. სხვათა შორის ეგ ძალიან მაგრად დაემთხვა და ხო, უამრო მე მგონი თითქოს ყველას ეგრე ეგონა რა, დაჟე როშ ხვდებიან ანძა როგორ განათეთ და რაღაც. ანუ ანძის განათება ვარდისფერად დაემთხვა. ჩვენ ეს ბორბალი ჩვენ გავანათეთ ეშმაკის ბორბალი და მაგ ღამეს ანძაც ვარდისფერი იყო ან ანძა ხო სხვადასხვა ფრათანანებს ხოლმე ხან ანძა ბევრად დიდია და ანუ ძალიან ის იყო რომ ეხლა უნდა მეკითხარ როგორ გააკეთეთ ვის დაუკავშირეთ ხო და არ არის ეგ და დაჟე ეგეთ კომენტარები წყობს ვიყავთ ესეთი რომ ანძა განათეს და რაღაცები და არა ანძა არ გაგვინათებია ეშმაკის ბორბალი გავანათეთ და უბრალოდ დაემთხვა რომ ანძაც ვარდისფერი იყო მაგ ავთო შეიძლება აქ დავამატებ მე მოვიძიერო, თქვენ ხართ ვერძი. დიახ, ვერძი ვარ. მე მაქვს ჩემი სამკაულის ბრენდი, სახელს არ ვიტყვი, ხარ რეკლამა თუ არ გამომივიდეს, მაგრამ ჩემი გაკეთებული ბეჭედი წამოგიღეთ საჩუქრად თუ შეიძლება თან გადმოგცეთ. ერთ წუთს თქვენთვის გავაკეთე ვერძის ერთ-ერთი ქვარი ფირუზითან. ეგეც მოვიძიე და ფირუზით გავაკეთე ერთი ბეჭედი, თუ შეიძლება თან საჩუქრად გადმოგცეთ აქვე. რას უცდიდი ამ ეხას? მაგი დაგენწყო. ისე რასაოცარია რომ მოვედი ხელებზე დავიხედე არც ერთი ბეჭედი არ მეკეთა და აი განგება შვება ამას რო არაო უბეჭდოთო არაო მომეცი ძალიან დიდი მადლობა ხო შეიძლება გავხსნა დიახ დიახ რა თქმა უნდა თეთა რო არ მომეწონოს არა უბრალოდ თეთა რა ეთა რალამაზია, უღრმესი მადლობა. პროფესიები მითხარით თქვენი? მე მყავს მოსწავლეები მათემატიკაში. უი მე სულ მიყვირს ხოლმე იცით ეს მათემატიკა როგორ მეც არ მიყვირს ხო? მითხარი? მე ძალიან მიყვარს მათემატიკა. გაბრავლების ტაბულა იციზები რა ხო? აი კითხვებია. მე არა. ხო, მათემატიკაში მყავს მოსწავლეები უკვე მე 11 წელია. თქვენ საიდან ხართ? გურული. თქვენ საიდან ხართ? მე ვერ მიცანი. ახლა ნუ мама ჩემის იცნობ და ჯარბელაში გვართ მეზობლები. ალეკოს შვილი. გუგუნი შვილი. კი. დედა. ერთად გაზრდილები ხარ ჩვენ და ერთხელ ალბათ მყავხარ ნან. პატარაობაში მეც ეს. აბა როგორ გიცნობ? ვერ მიცანი ისე. აბა მითხარი ბებიას და ბაბუას სახელი? ლენა და ანგუსი. ლენა და ანგუსი. აი, ლამარა. ახლა მითხარი ანგუსის მამას და დედას რა ერქვა? იულია და ალექსანდრე. არიცი როგორ თბილები იყვნენ. ხო, მე ეს გადმოცემით და ალექსანდრე და ერთ ამბავს მოგიყვები მაგ თემასთან დაკავშირებით. დიდი სიამოვნე. თბილისში რომ მოვდიოდი, არ მქონდა ტანსაცმელი და იულია ბებიას ჰქონდა ხავერდის ხალათი, მუქი ლურჯი. გამოვარდვით ის ხალათი და იმ ხალათისგან შევკერეთ პერანგი. და იმ პერანგით გავედი პირველად თეატრალურ ინსტიტუტში გამოცდებს. ვაი. ძალიან გამიხარდა. აი, მინდა რომ ბედნიერი იყო და გახარებული იყო. მადლობა. ასე. მომიკითხეთ თქვენები. აუცილებლად, საუცილებლად. მე ლამარაბებო მომიკითხეთ დიდი სიყვარულით. აუცილებლად. აი, ლამარაბებოს კარგად ვიცნობ და აუცილებლად მოგიკითხავთ.